მოგესალმებით კომპანია Geo Riders-ი. დღესაც როგორც ყოველთვის ჩართვა გვაქვს სანრეისის ოთახიდან, სადაც ჩემს უკან მოჩანს ბევრი კბილანა, ველოსიპედების ბევრი სათადარიგო ნაწილები, ასევე საკისრები და უამრავი რამე უშვებს ეს სანრეისი. ვინც არ იცის, იგი არის ამერიკული ბრენდი. მინდა რომ გესაუბროთ ველოსიპედის ჰაბების თემაზე, რადგანაც ველოსიპედის ჰაბი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, შემადგენელი ნაწილი ველოსიპედის, მთელი ადამიანის სხეული და მთელი ჩანთების წონა აწვება ესეთ პატარა ჰაბს, რომელშიც გადის აი ესეთი პატარა ღერძი და ეს ღერძი უკვე დაკომპლექტებული არის საკისრებით, დაკომპლექტებული არის სხვადასხვა ნაწილებით, რაც მთლიანობაში მერე ბოლოში გამოიყურება აი ესე, რომ მისი საშუალებით გადაადგილდება ველოსიპედი ა წერტილი და ბ წერტილში. მას აქვს შიგნით აი ესეთი საკისრები, რომელიც თვალისგან არის უხილავი, რადგანაც ეს არის შიგნით ჩადებული და შეფოხილი სპეციალური მასალით. იმის დროს, რომელი ჰაბი შევარჩიოთ. ჰაბი არის ორნაირი, არის დახრული საკისრები და ღია საკისარი. დახრული საკისარი გამოიყურება აი ესე, რომელიც არის მოთავსებული აი ესეთ სპეციალურ სათავსოში და შიგნით არის დახრული იქით და აქედან გერმეტულად სპეციალური რეზინის საფენით. და ღია საკისარი გამოიყურება, აი ესე გამოიყურება, რომელიც ბრუნავს აი ესე ღია სისტემით, აი ესეთ კონუსურ ღერძის გარშემო. კიდვის დროს აუცილებლად შეარჩიეთ ისეთი ჰაბი, რომელი ჰაბიც თქვენ ფინანსებს გაწოდება. დახრული ჰაბი, დახურული საკისრები ღირს შედარებით ძვირი, რადგანაც ქარხანა დამზადებელს უჯდება შედარებით მეტი მისი დამზადება. ღიაჰაბები, ღია საკისრებით არის შედარებით იაფი და როგორც წინა ვიდეოებში ვინც უყურეთ, ვახსენე, ველოსიპედის ფასი გამომდინარეობს კომპონენტების ნაწილების შემადგენლობ ერთიანი ფასიდან გამომდინარე. თუ პატარა კომპონენტი, პატარა ნაწილი ველოსიპედის ღირს იაფი, მაგის ბოლო ჯამში, ამ საბოლოო ჯამში ეს თითო დაზოგილი ყოველი თეთრი გაძლევს უკვე დიდ ფასის დიდ სხვაობას. ამიტომაც არის, რომ დახრული ჰაბებიანი ველოსიპედი, რომელსაც უყელია დახრული ჰაბებით, დახრული საკისრებით, მისი ფასი არის შედარებით უფრო მაღალი ვიდრე ღია ჰაბების. სამოგზაუროდ ვინც გადაადგილდება, ძირითადად ესენი არიან მოგზაურები, რომელიც შეხვედრიათ ალბათ ხშირად და თუ მათ ველოსიპედებს შეხედავთ, სულ ყველას უყენია დახრულ ჰაბი. თუ ხართ დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ წამოსული წალკის გზაზე, ხშირია ხოლმე, რომ ჩანთებით ესეთი დატვირთული ველოსიპედებით მოდიან ხოლმე უცხოელების ველოსიპედების კოლონა, მოემართება და მათი ველოსიპედი შედარებით ბევრად უფრო მძიმეა, ვიდრე ჩვეულებრივი ველომრბოლელის, რადგანაც მათ აქვს ზედ ჩანთები დადებული და თვითონ მთელი წონით აწვევიან აი ესეთ პატარა საკისრებს. ეს საკისრები განიცდიან ყველაზე მეტ ცვეთას და მათი ექსპლუატაციის ვადა სხვა ნაწილებთან შედარებით არის უფრო ხანმოკლე, რადგანაც ამის საშუალებით, როდესაც თქვენ დაატრიალებთ რასის სწრაფითას ატრიალებთ პედალს, იმ სისწრაფით იწყებენ ესენი ბრუნვას. ველოსიპედის ნაწილებს შორის ეს არის ყველაზე მუშა ნაწილი და ყველაზე ხშირად ფუჭებადი ნაწილი, რადგანაც ამას ეს განიცდის ბრუნვის დროს ყველაზე მეტ დატვირთვას, ის ჩანთა, ის თქვენი წონა, ის თქვენი ორმოში ჩასვლა, ამოსვლა, ყოველი გზა, ყველაფერი ეს მთლიანობაში უკვე აღენიშნება ცვეთა აი ამ პატარა ნაწილს. ასე რომ გემშვიდობები დღეს, ნახვამდის. ბიჭო, რა იყო რა არის ჩემი მენა ვიდეოში შენი ხმა ისმის? ძველი მაკეზე ჭიშკარი როგაქვს ეს გაკეთებული. დაგიტოვებ თუ მაგასო და